ფილოსოფიის ოსტრაში ევროპული ფილოსოფიის რეალური ისტორია იწყება სოკრატეთი, სწორედ ამიტომაც არის ეს წყალგამყოფი ხაზი. Ვამბობთ დღემდე ვამბობთ სოკრატემდელები და ისინი ვინც სოკრატეს შემდეგ მოვიდნენ. Socrate, რომელიც თავისმა საკუთარმა ქალაქმა სიკვდილით დასაჯა და ფილოსოფოსი, რომელიც არ გაექცა ამ არასწორ განაჩენს, ხო? Ფილოსოფოსი და სამშობლო. Აქვს თუ არა ფილოსოფოს სამშობლო? Რა მიმართება აქვს ფილოსოფოს სამშობლოსთან? Მერამ მამარდაშვილი თავის თავზე ამბობდა, მე ვარ ფილოსოფოსი და ვარ ქართველი. Რა იყო მისთვის საქართველო? Თქვენ უყურებთ გადაცემა დიდ დროს. Დღეს ჩვენ სწორედ აი ამ თემებზე ვისაუბრებთ ქალბატონ ნათელა სახოკიასთან ერთად. ნათელა, გამარჯობა და მოდი ჩვენ დღევანდელი საუბარი დავიწყოთ აი ესეთი ადგილიდან. Ანუ როგორც მამარდაშვილი თქვა, ტოპოსიდან, ხო? სხვა შორის ერთ რაღაც შემნიშნო, რომ აი მამარდაშვილის წიგნის სათაურმა, რომელიც მე და შენ გავაკეთეთ, ცოტა ეს გამოიწვია ცნობიერების ტოპოლოგია. ერთმა მათემატიკოსმა შენიშნა, რომ რაღაცა თვითონ მამარდაშვილის ტერმინია, მამარდაშვილი თვლიდა, რომ ცნობიერებას აქვს ტოპოლოგია. Მოდი ვისაუბროთ დღეს ტოპოსზე, რომელიც მოგეხსენება მამარდაშვილისთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი ტოპოსი. Ეს ტოპოსი არის დღეს თბილისი და საქართველო. მამარდაშვილი, როცა თავისთავად ლაპარაკობდა, ამბობდა, რომ მე ვარ ფილოსოფოსი და ვარ ქართველი. Და ქართველობა მისთვის იყო რაღაც ლეგენდა, რომელიც შეიძლება არასდროს ყოფილა, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ის, თუ როგორ გვახსოვს ჩვენ საკუთარი თავი. Და ის ამბობდა, რომ აი რაინდობა არის აი ამ ლეგენდის ნაწილი და ეს თამაშდება სუფრაზე. ქართული სუფრა არის მეხსიერების გარკვეული ქრონოტოპოსი, რაღაც ადგილი, სადაც ჩვენ ვიხსენებთ ჩვენ საკუთარ თავს, ჩვენ საკუთარ ლეგენდებს, ჩვენ წარსულს. მოდი დავიწყოთ აი ესე, თბილისი და საქართველო როგორც ადგილი ფილოსოფიის, ფილოსოფოსის და ჩვენი ადგილი. ეს საერთო ძალიან ისეთი თემაა, მერაბი და ქართველობა. Тори сул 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 ამას უსვამდა ხას, რომ მე ქართველი ვარ, რუსეთში იყო თუ უცხოეთში იყო თუ საფრანგეთში იყო თუ ყველგან. Და რუსეთში არ გვეც ხათ შორის მისმა უახლოესმა მეგობარმა, არაჩვეულებრივმა ფრანგმა კულტურის ისტორიკოსმა, თეორეტიკოსმა, კლასიკოსმა, ფილოლოგმა, რეზისტანსის მონაწილემ ჟან-პიერ ვერნანმა მას უწოდა ქართველი სოკრატე და როდესაც მერაბი გარდაიცვალა, ესეც დაწერა ეს ქართველი სოკრატე. მერაბი თავისი ბედითაც რაღაც სოკრატეს ბედი გაიზიარა. როგორც ქალაქმა მოკლა სოკრატე, ასევე გარკვეული მეტაფორული თუ პირდაპირი აზრით თბილისმა და საქართველომ მოკლა მამარდაშვილი, როდესაც იცის, ყველა მიცის ალბათ, როდესაც აეროპორტში გადაუდგნენ და უბნებოდა, რომ არ ხარ ღირსი, რომ ჩახვიდე საქართველოშიო და გული გაუსკდა და გარდაიცვალა. Მაგრამ საინტერესო რა არის, რომ მერაბი ძალიან კარგად, ну, ქართველი ვარ და ამას ამბობდა სიყვარულით და სიამაყით და სინანულითაც, ის რომ ის ამბობდა, რომ ალბათ არ უნდა წამოსულიყავი მოსკოვში და იქ უნდა მეცხოვრაო ერთგან წერს. Მაგრამ ძალიან კარგად ხედავდა იმას, რა პრობლემებიც ჰქონდა საქართველოს და ის როდესაც ამბობდა, რომ რუსეთი, რუსეთს ეს პრობლემა აქვს, რუსეთი ცოცხალია თუ არა, არ ვიცი, შეიძლება აღარც ავარ ცოცხალი ამ 70 წლის შემდეგ, ის ამბობდა, ამატებდა ხოლმე, მე ამას ჩემ საქართველოსაც ვფიქრობ. ამიტომ მერაბი ასეთი არ იყო ესეთი ცარიელი რომანტიკოსი ქართველი, არამედ იყო ქართველი, რომელიც ხედავდა რა პრობლემები ჰქონდა და რა უნდა გაგვეკეთებინა იმისათვის, რომ ევროპულ ოჯახს შევერთებოდით. ეს იყო მერაბისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რომ ჩვენ დაბრუნებოდით ევროპულ ოჯახს. ის ასეთ მშვენიერ ფრაზას ამბობს: ჩვენ უნდა გავხდეთ ევროპელები და არ ჩავრჩეთ რუსეთის სიძულვილში. ეს ძალიან აქტუალური ფრაზაა, მე მგონი დღეისთვისაც, ხო? იმიტომ რომ ჩვენთან აღმოჩნდა, რომ ну, ყოველთვის წინა ხელისუფლებისთვის რუსეთის სიძულვილი, რუსეთისადმი სიძულვილი იყო ის, ასე ვთქვათ, ქვაკუთხედი, რომელზეც მათ ააგეს მთელი თავიანთი პოლიტიკა და ყველა რაც ცუდი რამ ხდებოდა, თუ ჩავარდნები იყო, თუ სოციალური პოლიტიკა ჩავარდნილი იყო, თუ საგარეო პოლიტიკა, ყველაფერს აბრალებდნენ ამ გარემ ტერს და ყველაფერი ამაზე გადაგონდათ. რაც სხვათა შორის დამახასიათებელი არის ყველა ასეთი რეჟიმისთვის, რომ უნდა მოიგონო გარემ ტერი, მას დააბრალო ყველაფერი და მაშინ გეპატიება თითქოს ის ჩავარდნები, რომელიც შენ საკუთარ პოლიტიკაში გაქვს.
Nu ყველა იცის ეს ცნობილი გამოთქმა, მე რავის რომ ჭეშმარიტება სამშობლოზე მაღლა, რაც უფრო ზუსტად ჭეშმარიტება მაღლა დგას სამშობლოს სიყვარულზე. სამშობლოს სიყვარულზე მაღლა დგასო და მე რავი ამას ძალიან კარგად ხსნიდა. ის ასეთ საინტერესო და კარგ ფრაზას ამბობს, რომ თუ ათვლის წერტილი სახარება არისო, მაშინო ის მარადიული ფასეულობები და სულიერება არ არის გამობმული იმ ეროვნულ მატერიას, სადაც ის ეთნიკურ ადგილს, ტოპოს, თქვა, სადაც ის ხდება. Არამედ უფრო მაღალ სულიერებაზეა გამობმული და თუ ამ უნივერსალურ ფასეულობებში არიცხოვრეს, მაშინ ერის საუკეთესო თვისებებიც ჩაქრებავ, ამბობდა მერაბი და ამდენად ჭეშმარიტება მართლა სამშობლოს სიყვარულზე მაღლა დგას. Ის ამბობდა, რომ ჩვენ სახარება უნდა გადაგვარჩინოსო, იმიტომ რომ ჩვენი საწყისები არის იმ პირველად სახარებასთან, ცოცხალ სახარებასთან და არა იმ სახარებასთან, რომელიც მერე გაქვავებული სახით, თქვათ, ბიზანტიიდან მიიღო რუსეთმა, ამბობს. აი, ძალიან მერაბს რო კითხულობ, რა განსაკუთრება 90-იან წლების მის ლექციებს თუ სტატიებს, დიდი სინანულის გზნობა გებადება, იმიტომ რომ მერაბი მაინც უფრო იმედიანად იყო, უფრო მეტად გვენდობოდა, ენდობოდა ქართველებს, უფრო ეგონა, რომ მაინც განსხვავდებოდით, მაინც უფრო ასეთი დასმული თუ ვიქნებოდით საბჭოთა წყობისაგან, მას არ ეგონა, მაინც იმედი ჰქონდა, რომ ჩვენ განსხვავებული ვიყავით და ამ 20 წელმა დაგვანახა, რომ ძალიან ჩაფლული ყოფილვართ იმ ჭაობში, რაშიც საბჭოთა წყობამ მოაქცია ადამიანები. მერაბი ამას ანთროპოლოგიურ კატასტროფას უწოდებდა, რაც საბჭოთა, ნუ რაც ოქტომბრის რევოლუცია იყო. ქართული ტოპოსი თბილისი, მამარდაშვილი და საბჭოთა კონტექსტი რაღაცნაირად დაკავშირებულია ერთიმეორესთან და მაშინ მე რამეს ვიტყოდი, რომ 1921 წლები და შემდეგ მოხდა ოკუპაცია, რუსული ოკუპაცია და მართლაც მოხდა ფაქტია. Მაგრამ ამავე დროს ხშირად როგორ ჩანს ვერ გავხაზავთ ხოლმე იმას, რა მონაწილეობა მიიღეს რუსულ ოკუპაციაში და საერთოდ ბოლშევიზმში ქართველმა მოღვაწეებმა, მოდი ესე ვთქვათ. კი, ეს მერაბიც აღნიშნავს. Და უფრო მეტიც, ისიც ხო ფაქტია, ეხლა უკვე ჩვენ არ გვჭირდება შეგვიძლია კონიუნქტურის გარეშე შევხედოთ, რომ 1921 წლების დამოუკიდებლობა საქართველოს მოსახლეობის დიდმა ნაწილმა ვერც გაიგო. Და უფრო მეტიც, მათ აღიქვეს სხვაჭორის ეს ხალხური ხედვა იყო ძალიან საინტერესო, ესე რომ ვთქვათ, ხო, წავიდნენ მენშევიკები და მოვიდნენ ბოლშევიკები, ვთქვათ ასე. Და უფრო მეტიც, თუ გავიხსენებთ 1918 წლის 26 მაისს, როგორ მოხდა დამოუკიდებლობის გამოცხადება, რომ არა გერმანიის იძულება, უბრალოდ გამოუვალი სიტუაცია იყო. ამიერკავკასიის ერთიანი რესპუბლიკა უნდა დაშლილიყო, სხვა შემთხვევაში თურქეთი შემოდიოდა და უბრალოდ პირდაპირ აიძულეს მაშინდელი ხელისუფლება, რომ გამოეცხადებინათ დამოუკიდებლობა. თორემ მათ რუსებთან უნდა. უფრო მეტიც, ირაკლი წერეთელი ყვიროდა, რომ როგორ მე რუსეთის სოციალ-დემოკრატიული პარტიის წარმომადგენელმა და ლიდერმა როგორ უნდა გამოაცხადო საქართველოს დამოუკიდებლობა. კი, მართალია, მაგრამ ისიც რა აი, ამას არ ვიხსენებთ ხოლმე, ხო, დღეს არ ვაწყობს ეს. არ ვიხსენებთ, ხო, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ ძალიან სწრაფად ამ დამოუკიდებლობას გემო გაუგეს კარგი გაგებით, მიხვდნენ რა შეიძლება ყოფილიყო, რა მოუტანდა საქართველოს ეს დამოუკიდებლობა, იმიტომ რომ ხო კონსტიტუციაც ისეთი კარგი მივიღეთ და რაღაცებს, რომ დასცლოდათ ამათ, შეიძლება რაღაც გამოსულიყო. Ну, კი, დაიბნენ თავიდან. Უფრო მეტიც, ნუ ახლა ჩვენ ხო ვიცით, რომ ილია ჭავჭავაძის სიკვდილს ტაშის ყრით შეხვდნენ პეტერბურგელი სტუდენტები. იმით ის ხალხი მოვიდა შემდეგ სათავეში, რომელიც იყო ილია ჭავჭავაძის იდეური მტერი. ეხლა მე არ მინდა არც არ არის საჭირო არც მათი დემონიზაცია, მოდი ესე ვთქვათ, იმიტომ რომ თუ გადავხედავთ იმ პერიოდს, არა საკმაოდ ესეთი ევროპელები ძალიან დიდი იმედის როგორც წინა ხელისუფლებას, აი 1918-21 წლის ხელისუფლებასაც დიდი იმედით უყურებდნენ ყოველთვის ევროპის სოციალ-დემოკრატიული ნაწილი. სხვა შორის ამ თვალსაზრისით უნდა ვთქვათ, რომ თუ ავიღებთ აი 4 ელიტას თუ შევადარებთ ერთიმეორეს, ხო, 1921 წლების შემდეგ გამსახურდიას პერიოდის შემდეგ შევარდნაძის და შემდეგ
უკვე სააკაშვილის პერიოდის, ხო, ყველაზე უფრო მომზადებული, ყველაზე უფრო ევროპულად განათლებული და ყველაზე უფრო აი სიღრმისეულად მართლაც ევროპელები იყვნენ 18-21 წლის ხელისუფლებაში მყოფი ინტელექტუალები ამავე დროს. იგივე კაგი წერეთელი, იგივე კარლო ჩხეიძე, თუნდაც ნოე ჟორდანი არა? კი, რა თქმა უნდა. მამარდაშვილი ყოველთვის გახაზავდა იმას, რომ დემოკრატია და დასავლეთი ეს არის იდეალი, ეს არის რეალობა, სადაც ხდება ძალიან ბევრი სამწუხარო რამიც, რა თქმა უნდა, ცხოვრება არის ესეთ, უბრალოდ ეს არის ნორმალური ცოცხალი ცხოვრება. განსხვავებით საბჭოთა რუსული ცხოვრებისაგან, რომელიც მისთვის იყო მანკიერი წრე გამეორების. და მისთვის ამაზე ბოროტიგენია ეს. და ზუსტად გამეორების ბოროტიგენია ეს ამბობდა. როგორ ჯოჯოხეთის მარადიული დაბრუნების მანკიერი წრე. Da, omotul s-a agnișnat, dar laparagia rusă, ziara etnicului gagebit. Am azrit, imdenat, ramdenat, dați ciuen aravart, tu ar da obrundebit istoria, istoria de Europa, mistul SLT, GVO. Mas mi-aș da, ai ciuen, ვიქნებით აი ამ მანკიერი დაბრუნების და ამ მარადიული გამეორების წრეში. მე რაბი ამბობს ასეთ რაღაცას, რომ ევროპაშიო ჯერ ერი სახელმწიფო ჩამოყალიბდა და მერე დაიწყო მოდერნიზაცია, მოდერნულობა. და ჩვენთანო ასეთი პროცესი ერთდროულად მიმდინარეობს, თან ყალიბდებით როგორც ერი სახელმწიფო და თან მოდერნულობაც გჭირდებოდა. მე ამბობს ესეც ძალიან საინტერესოა. ესო ევროპისთვისაც, იმიტომ რომ არასოდეს ეგეთი რამე დროულად არ მომხდარა, იქნებაო ძალიან საინტერესო გამოცდილება და ისტორიაო. და აი მაშინ ვიფიქრე, რომ აი ის მერაბი, რომ ცოცხალი ყოფილიყო, მერაბი ძალიან დაგვაკლდა ჩვენ ყველანაირად. მერაბი ავტორიტეტი მისი, იმიტომ რომ ის ავტორიტეტი, რომელიც მას დასავლეთში ჰქონდა, ის შეიძლება წინ აღდგომოდა იმ საერთაშორისო დახმარებას ძალიან ხშირად, რაც მოდიოდა საქართველოში. ყოველგვარი ჩვენი კულტურული იდენტურობის, ჩვენი წარსულის, ისტორიის გათვალისწინების გარეშე, ამიტომ უზარმაზარი რესურსები და ძალისხმევა ფაქტიურად ყველად დაიხარჯა. ის მერაბი ამ მხრივაც იქნებოდა ძალიან დიდი დასაყრდენი საქართველოსთვის, რომ ცოტრო დაცლოდა და ცოცხალი ყოფილიყო, სრულად ახალგაზრდა წავიდა, ხო 60 წელი არაფერი არ არის. ეხლა იქნებოდა 80-ის, ასევე ალბათ შრომის უნარიანი და ნიერი. შენახსენე ევროპული ფასეულობები. რა არის ეს ევროპული ფასეულობები? ამ გადასახედიდან, აი, მამ დაუშვათ ჩვენ ვიღაცა იტყვის, რომ ეს არის ნატო, ვიღაცა იტყვის, რომ ეს არის რა ქვია, კარგი ეკონომიკა. მერაბისთვის რა იყო ეს ევროპული ფასეულობა? მერაბისთვის, ჩემი აზრით, მერაბისთვის პირველ რიგში ევროპული ფასეულობა იყო სამოქალაქო საზოგადოების დამკვიდრება. ის სულ ამას ამბობდა, რომ მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვა იყო დიალოგი. ის ამბობდა, რომ აუცილებელია დიალოგი, დიალოგის ინიციატორი უნდა იყოს ხელისუფლება, სახელმწიფო და მან უნდა აწარმოოს დიალოგი საზოგადოების ყველა აქტიურ და ავტონომიურ ძალასთან. და ზუსტად ამ დიალოგში დაიბადება სამოქალაქო საზოგადოება. და მერაბს მიაჩნდა, რომ სამოქალაქო საზოგადოება არის ზუსტად ის სტრუქტურა, რომელიც როდესაც იქმნება, რაღაცები მაგრდება და მერე ასეთ გარეგან ყველანაირ ყევებს არ შეუძლია საზოგადოებაზე და სახელმწიფოზე იმოქმედოს. ის ამბობდა, რომ არის ჩვენ საბჭოთა კავშირი ჟელესებრი რაღაც საზოგადოება იყო და საჭიროა სტრუქტურული მესერი ჩამოყალიბდესო, რომელიც უძლებს ყველანაირ ჟელესებური, სადაც ყველა ერთმანეთთან ახლოს არის, სადაც ყველა ერთმანეთს უგებს, სადაც არის ეს ნაცნობობა. ხო, ეს გაგება ხო მერაბისთვის ის იყო, რომ ჩვენ გვესმის და გვესმის და ეს გაგება არის. ეს ყველა თვალს უპაჭუნებს. ხო, ჩვენ გვესმის, რომ ის იპარავს, აბარაქნას ხო ოჯახი. ხო, შეიძლება ეს არგუმენტი ამ 9 წელიწადის განმავლობაში ძალიან აქტუალური იყო. ყველას ესმის. Ну, აი იმედში მუშაობს ახლა რაქნას კი ჩვენ ხარეზე, ანუ იქ იმაშია მინისტრის მოადგილეა და ჩვენ ხარეზეა, მაგრამ რაქნას ოჯახი ხო ესმის. ეს მერაბის ხო ჩვენ სულ ამ გაგებაზე სულ ლაპარაკობდა, რომ ჩვენ გვესმოდა ერთმანეთს. და ეს უარყოფითი კონოტაციით იყო. ჩადადებს აქვს ერთი არჩეულებრივი ფრაზა, რომელსაც ხშირად იმეორებდა მამრდაშვილი, რუსეთი როგორც ამოვარდნა ისტორიიდან და ის თითქოს იმიტომ არსებობს, რომ კაცობრიობას რაღაცა ესეთი საშინელი გაკვეთილი ჩაუტაროს, ხო? ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ჩადადები ამბობს, რომ არც სივრცეში და არც დროში არაფერი არ გვაქვს ამაყი. არა, ხო, არც სივრცეში და არც დროში.
da. Am toals azrisit, când mă uitam, am fost la perioada în care am fost în situația asta, am fost în boluții cele de acasă, am fost în boluții cele de acasă, am fost în know-how, am fost în boluții cele de acasă, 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 am fost în boluții cele Magram aghmoșta ro turme șem patara kveqanashits ager quris zirshi tbilisi sheleba gulagi gakiketo. Ai sari zalen mishnolovani azres khvata shuris. Me maxsendeba chem ert saubare 6 tseles enandele ert prosamtavrobo intelektualtan sakhals dagvars ar davasakhlebt, imtoro dges es ukve shgers rogors danosi ara. Ara dges ara. Ai man mitkhas zursat es fraza mitkharo. Shen asas laparago absolutad gadget gadlecharbebuli ariso, imitom rom da sheuzlebeli tsom es emgone ro sakartvelo patara kveqana da ak totalitarizmi sheuzlebelia da autoritarizmi. Aghmoshtaro shes. Aghmoshtaro qualifer zalen kargat aris shesazlebeli. Saerto zan saintereso kveqana sakartvelo ara. Ai guașinepte, guașinepte, ai ase, ai ise, da, erthe, tazaheba, de ora se urmăsta, tieta, cați, ise, gama, discuceași, rogurțara, pe. Da, nu se ce spune, ce uzele, pe. Verga, ete, sfera, pritruseci. Argamul de sub, în scoate șuri, sa e mai mare sente, bă, ete, se centre, sunt dialogi rus liberale, pe tata, mă ardașul, mă te urne, varo. Nu, rusi liberale, bă, am avut nervoaz, abhazet. Abhazul cartul situată pe respire bistrosul, mai ratoarul unde a fost amugit de belida. M-am arătat și eu, nu văd de ertramis rom. Ai rogurt și un guax o sa cutar tabi. Abhazet iar canhul în ațele, ci un nimic. Ertit cu tatăl, dar o isra. Eu vreau rom, dar tu care o la pare cu abhazet și sacrul uzgare și eu. Da, cu trariu, ci Harsul a oprit citelii Nigeriei, da, America a curtis rol, atunci mare scară este ara democrației. Practic, bucuratul citelii a fost asta, am apucat. Este absolut în am de ghi, huda, ikne buda, în zala dobrivi, zala dobrivi, čare, visrat, muhta, da, razgamuz, ce s-a mod didi pascuz, gebluva, cu ekis reba, hom, cartul lips, ce ni abhazic medicine, și se vreau, ce ni osic medicine, și sta, gera, odhmuzda, cel smer, odhmuzda, tormet, cel smer, man am deci, o carcole momente, bi. Ara, odhmuzda, Așelbă cu lazem nici nu l-am pilus opus, ara, da, hteba, israț, mohta, ara, anu, s aeroportul este episod, iho, teli urțelianit de famații. Nu am vit hotirot pilis, iubiris, pilde, basaza. Imitoro, ai erticuirit adresa na mesamba, mohteba, da, merab matkaro, ehla, America și mi-v divaro, bolo lecția, iho, da, nu merea garda brune bula. Tătcuaro, meu, ip arascheu, ce am avut, șabatobit, iho, lecție, magram. Șabat s-o ege braga, s-o da, șemdec șabat, da, e auditorie, rogore, va ce rebo, dar are o. Tu ce am ochal, ce da, gire, ca da, gavi, ghep, te se ghesi, o gada ce dili auditorie, romal, covel, șabat, halhi, grebe, bo da, am ido, pilis, ma, armii, nu, ja se, iho, aseti, da, ise. Sam tu sar, isi, isi. Ule lubasat, u Atene, nem su avrele, tumca, ima u Atenși, unen, Socrates, moța pe ebi, are, ma, arama cu Atenși, ma, gre. Gemrielat caici, na meram, ma dat cu aro ara ara, erti șabati gamotovata. Că erti șabati gamotoveba arundo, da, haos. N-am luat ese cu aro. Mi-e ore cu rebiho, isi trom, urec audnen, șeurat cu pasari ne. Meram, biho, am obdaru, pot să pot să-i stui sa araris politica, sa cum e ora, sa ar vrea ce e politica. Magram, rugur ce e pa politica, și era rugur sa halco pronci, odara, se maga, mi-o arșe mizlia, șeuhedo, ima halca ste psorom lebițo. Mă-i trebuie mera, sada harta, ce în dragava că tot, da, mi-tom, e ceaiba politică. Și se ne gane la un treși, cu ame bis treși, da, mame bis de pape bis islande, bi arpsare ubneba, dintr-o escolă prin putare, da, un dat sițol scole, da. Mera, se toale bit mă-i trebuie mera, sada harta, ce în dragava că tot.
კიდე მე რაბი ამბობდა საბჭოთა კავშირზე და ესეც არაჩვეულებრივია და ძალიან გავს იმას რაც ჩვენ ამ 9 წლის განმავლობაში განსაკუთრებით ბოლო წლებში გამოვიარეთ რომ ისეთი გზნობა გაქვს რომ სხვის ბოდვაში იღვიძებო და აი ჩვენ მართლა ვიღვიძებდით რა აი ბოლო 2-3 წელია სხვის ბოდვაში ვიღვიძებდით აი უცბად რაღაცა მოხდებოდა ისეთი რომ ბოდვა იყო და ჩვენ აქ ვცხოვრობდით ეს არაჩვეულებრივი ეს აბსურდისა და ბოდვის თემა მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ მე ხანდახან გულიმწყდება რომ ქართულ ლიტერატურაში არ არსებობს ისეთი ფიგურა როგორიც არის ზოშენკო ან ხარმსი ან მიხაილ ბულგაკოვი რომელიც ამას უკვდავყოფდა ხო ეს რაღაც გარკვეული აზრით ხანდახან საბჭოზე მითხავს კიდეც რომ მამარდაშვილი რომ ამათ კარგად ქონოდა წაკითხული ძალიან კარგად გამოიყენებდნენ იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე არის საკმაოდ ესეთი რუსოფობიული ისე რომ ვთქვა აბსოლუტურად და ის ამას რომ შეშემთხვევაში რუსეთში წინდათ ეს და ძალიან მაგრამ რუსეთში არის ტრადიცია რუსეთს აქვს ძალიან საინტერესო ტრადიცია მესე ვიტყოდი თვით დაკნინების და თვით დამცირების არა მატროშილოვა წერს რომ ძალიან წინდათ წინდათ მაგრამ თან ეს მაზოხისტურ სიამოვნებას იღებდნენ ესეც ძალიან საინტერესო რუსულთვისება თუ ასე მიდგება საქმე თუ ამაზე ჩადაევიდან მოყოლებული არსებობს რუსულ ფილოსოფიაში ანუ მე რაბი არ იტყოდა რომ არსებობს რუსული ან ფრანგული ან არსებობს ფილოსოფია ხო ფილოსოფიური ტრადიცია რუსეთში არის ესეთი ძალიან სერიოზული რომ რუსეთი არის ამოვარდნა ისტორიიდან ანუ რუსეთის კრიტიკა არის რუსული ტრადიციის ძალიან სერიოზული მომენტი და უნდა აღნიშნო რომ სრულად პარადოქსულად მამარდაშვილი სწორედ ამ ტრადიციაში ზის რუსული კულტურის მიერ რუსეთის კრიტიკის კი ზუსტად მაგრამ ამავე დროს ამიტომ იყო ჩადაევზე ის ხშირად ლაპარაკობდა და აქვე ახლა ერთი რამე წმინდა შევნიშნო რომ როდესაც ესე იგი ის მეორე მომენტი რომელიც არ იყო სახარბიელო წინახელისუფლებისთვის ის ყოველთვის აღნიშნავდა რომ თუ ლაპარაკობთ ევროპულ პასუხისმგებლობაზე მაშინ შენ უნდა იყო ყველაფერზე პასუხისმგებლობა და სხვას არ გადააბრალო ჯობია იმ შემთხვევაშიც კი როცა სხვა არ დაამნაშავე ჯობია შენ თვითონ აიღო საკუთარ თავზე პასუხისმგებლობა და მამარდაშვილი თვლიდა რომ სწორედ ჩვენ ქართველებმა გავაკეთეთ ეს ყველაფერი რომ ჩვენ მოვაწყვეთ ეს 20-იანი წლები რომ ეს ჩვენი გაკეთებულია 30-იანი წლები ჩვენი გაკეთებულია და აქედან გამომდინარე ის თვლიდა რომ აი ისტორიაში შესვლა და ევროპაში დაბრუნება ნიშნავს სწორედ ამ პასუხისმგებლობის აღებას კი აბსოლუტურად ის ამბობს ასეთ რაღაცას რომ განმანათლებლობა არისო მოციფულობის ხანა მოციფულობის გომბე რას ნიშნავს მოციფულობა ხო იგივე სიმეორებს და ამბობს რომ მოციფულობა არის რომ შენ გაქვს შენი საკუთარი აზრი შეგიძლია საკუთარი აზრი დაიცვა ავტორიტეტების გარეშე და იარო ყავარჯნების გარეშე შენი საკუთარი კიდურებით და ამის და ჩვენ ასე არავართო ჩვენ ბავშვობაში ვართო და ინფანტილიზმი ძალიან საფათაო ახობს ის ესე იგი ბავში რომელიც მოციფულობაში არის სუსტი ესე იგი ვერ გახდა ძლიერი ძლიერი იმგაგებით რომ დამოუკიდებელი აზროვნება შეუძლია და საკუთარ ფეხებს ედგა შემდეგ უკვე მზად არის მთელი ქვეყანა აფეთქოს რაღაცას გვაგონებს მე მგონი ეს ამბავი არა და შემდეგ ამას რო უწამლოთ მე რაბი თulis რო ჩვენ უნდა დავიწყოთ ხელახლა აზროვნება და ამბობს ის ეს არის შეუძლებლის შეძლება და ის მშვენიერი მეტაფორა როცა ის ამბობს რომ მიუჰაუზენივით ჩვენი საკუთარი თმებით უნდა ამოვათრიო ჩვენი თავი ჭაობიდან რაცნაირად მინდა შევკრათ ეს ჩვენი თემა დღევანდელი მამრდაშვილი და ქართველობა მამარდაშვილის ქართველობა რას ნიშნავს შენთვის მაინც აი მერაბი როგორც ქართველი ქართველი ის იყო თავისი სილაღით თავისი არაჩვეულებრივი თვისებით დაემყარებინა კავშირები აი ჩემი მეგობარი ერთი ეკონომისტი ამბობს რომ ჩვენ კავშირების დამყარების ნოუ-ჰაუ გვაქვს რომელიც შეიძლება ეკონომიკაში და ვთქვათ ინვესტიციებში ასე გამოიყენო ის რაც ვთქვათ არ აქვს ხვებს აი ეს ქონდა მერაბს მერაბი იყო ადამიანი და ქართველი რომელსაც საშინლად აწუხებდა მაშინ ასე სომხურ აზერბაიჯანული კონფლიქტი იმიტომ რომ ის როგორც ქართველი თავს რაღაცნაირად გრძნობდა და ეს სხვა ჩვენ ბევრ მის ბოლო ნაწერებში არის რომ ის რაღაცნაირად კავკასიაში თავს ლიდერად გრძნობდა როგორც საქართველო როგორც ლიდერი კავკასიაში და სულ ამას ამბობდა რომ ჩვენ შეგვიძლია ეს როლი ავიღოთ რომ გავაერთიანოთ კავკასია როგორც ლიდერებმა და აი როდესაც თქვა რაღაც შეკრებებზე
turme stilob daro somehi da azerbaijanel filosofosebi ertat ertat ragasa da filosofa biziniaet narodi ase ambobden ai kartveli iqo amkhri silagit mkhiarulebit სიყვარულით, აი იმ სიყვარულით, რითაც ის გაუთავებლად გამოხატავდა თავის სიყვარულს თავის სამშობლოსადმი.